Sofiden odi Avrupa'lı senas, ide vertikal da ubrunden. Eurovizyon istiyoruz şeklinde madvermi, arışı sakınma podo konserti, acarel müzik osertan ertat gamarta. Eurovizyon kartoli monetiyle bismosas menet kartoli de prangi bismeneli Paris'in sunabur darbas. Alangra müzik hoşi şeygrip. Ახალგაზრდა მომღერლებისთვის პარიზი ევროპული ტურნეს სახელწოდებით საქართველო ევროპის ნაწილია მეორე გაჩერება იყო. Ორმაგად ემოციური იყო საღამო, იმიტომ რომ რაღაცა განსაკუთრებულად უსმენენ, განსაკუთრებულად უყურებენ და რაც ყველაზე მთავარია ძალიან ემეტრებათ ის ყველაფერი რაც ჩვენ დღეს სცენაზე განახეთ. Ამიტომ გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი საღამო იყო ჩვენთვის და მათთვის ასევე და მე და სოფო ძალიან ვიხარია რომ ესეთი კონცერტები აეწყო ევროპაში. საკმაოდ საინტერესო კონცერტია, რადგანაც ბევრი ქართველი ესწრება, ბევრი არაქართველი ესწრება და ეს კონცერტი გახლავთ ერთობ რაღაცა ესეთი მიქსი ქართული ტრადიციული და ახლანდელი ესტრადის. Kartonun rahat miyanıbana koreografiyonu nömrevi parizol konserzi açarı sahamcıko ansamıma da ansamıma batırma zarı uadgina. Turnes Huspira regionis popularizasyı istiyiz açarız kulturi samuristros hoşets kovitay gelme. Ես საღამო ძალიან ამაღელვებელია ჩვენთვის. აქ წარმოდგენილია დღევანდელი საქართველო და რაღაც მოულოდნელად ტრადიციული კლასიკური ელემენტებით. მოვისმინეთ არაჩვეულებრივი სიმღერები და ნახეთ გასაოცარი ცეკვები, რომლებსაც მე ისევე როგორც ყველა ემიგრანტი ქართველი კარგად ვიცნობ და ძალიან მენატრება. რაღაც თქმა უნდა ძალიან მომეწონა. არაჩვეულებრივი ხმები აქვთ, არაჩვეულებრივად ცეკვავენ. მე მინდა გითხრათ რომ ვიცი, ხაჭაპური და მომეწონა. ჩვენ ძალიან პატრიოტია. Вот сагатло салонный битрес короче рассекрулия проблема беседакегулия реалу ситуациос магро чем сито эс проблема икос раутланени залуштас ис этот лидер вот საქველმოქმედო ხასიათს ატარებს. შემოსული თანხები კი გერმანიაში მართლმადიდებლური ტაძრის მშენებლობას მოხმარდება. ვაშა ონიანის ინიციატივით მსგავსი ტიპის კონცერტები ევროპის სხვადასხვა ქალაქში უკვე სამი წელია ტარდება. სამი წელია ვაკეთებ ღონის ძიებებს, რომლის მთლიანი შემოსავალიც გადაირიცხება და ირიცხება ფონდში, რომელიც ეკლესიას ააშენებს. მოკლედ ეს არის საფუძველი. Ამ ყველაფრის, მაგრამ ის რომ ტური გაკეთდეს, ესე ჩემი იდეა. მოდიგო სოფის და ქართული ანსამბლების ევროპული ტურნეს ბოლო კონცერტი დღეს საღამოს დიუსელდორფში გამართება.